David Scott Mihail Saakashvili, moțo debit, moțo sminet partei scoli de rebis, canscha de bebit, mati poziția are, risim scausim, egalitate, hate de canoide, da, tahma, masa, comina, șumat, haroma, sakuska, coli, rezervație, bira, ragavlina, sikoniev, Saakashvili, se smoțo de bara, sunt avelotot, național, urimot, robiska. Nu, gușinat, citrom, ceata, da, poliția, prosto, mada, gușin, gașgarda, rom, poliția, prosto, are asta, scoada, scoaba, așa, mutava, zabul documente, dacă au șerbit, asta e informația, dacă au șerbit, apormită. Ce motivează bulierii să halmuți aras itchoden facilitatorii, aș pune privia problema asta. Armandga, jerez gada tot eleba, Mihai Buliar, aris sunt sami Mihail Saakashvili, aș gândesc deba, pune privia, tavis gavlina si conies, poliția pus să eu revzet, ce în vime doamne, pentru că ești პირველი ამოსავალი დებულება ამ დოკუმენტის განხილვის და მიერთების გახლავთვის რომ ნიკა მელია უნდა განთავისუფლდეს და თავისუფალი ნიკა მელია უნდა აწერდეს ამ დოკუმენტს ხელს. ჩვენ ნახეთ რა და მთელმა საქართველომ დაინახა რომ ნიკა მელიას დაკავებას გადაცდა სწორედ პოლიცაბჭოს ქართულიოც ნების პოლიცაბჭოს თომას და ამაზე გახარია მაშინელმა პრემიერ-მინისტრმა შესაბამისი განცხადებაც გააკეთა და დაადასტურა პარლამენტის წევრები ქართულიოც ნები და ამას ადასტურებდნენ პოლიცაბჭოს თომაზე ამ უთანხმოების გამო მოხდა პრემიერ ყოფილი პრემიერის ჩამოშორება ქართულიოც ნების გუნდიდან ანუ ყველამ ძალიან კარგად ვიცნო ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, ამიტომ ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების შეცვლა ასევე შესაძლებელი არის პოლიტიკური გადაწყვეტილებით, ნიკა მელია უნდა განთავისუფლდეს. აი საინტერესოა ის გზები, რითიც ის უნდა განთავისუფლდეს, იმიტომ რომ ვიცით რომ არც გირაო და არც სრული ამნისტია არ არის მისაგები არც თვითონ მელიასთვის და არც პარტიისთვის. რა გზები გასახებად? Ჩვენ შეთავაზებული გვქვა ასევე ევროკავშირის მისიისთვის, მათ შორის ადვოკატების დახმარებით, სამართლებრივი ფორმა, როგორ უნდა მომხდარიყო, ეს შეიძლება თავდებობა, მათ შორის დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების ან პოლიტიკური პარტიების, მათ შორის ამ შეთანხმების ფარგლებში ქართული ოცნების მხრიდანაც თავდებობის სახით და ეს შეთანხმება და ეს პოლიტიკური დოკუმენტი შეიძლება უნდა ყოფილიყო საფუძველი ამ თავდებობის. ასევე შესაძლებელი არის, რომ პროკურატურამ თავისი ინიციატივით შეიტანოს გირაოზე, მოხდა სამართლოს მეშვეობით მოხდება მისი განთავისუფლება და შემდგომ უკვე პოლიტიკური შეთანხმების საგანი იქნება ეს ამნისტია თუ სხვა ფორმა, იქნებოდა საფუძველი ამ საკითხის ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტის. მაგრამ როგორც ჩანს, ჯერჯერობით პოლიტიკური ნება ამისი არ არსებობს და ვიმედოვნებთ, რომ შამიშელის ჩამოსვლა ამ ხრივ გარკვეულ pozitive შეიტანს და შესაძლებელი იქნება ნიკა მელიასთან კონსულტაცია და მისი ასე ვთქვათ სამართლებრივი სტატუსის გათვალისწინებით ადეკვატური გადაწყვეტილების მიღება, ანუ გირაოს გადახდევინების გარეშე ამ გადაწყვეტილების მიღება და შესაძლებლად მიგვაჩნია უკვე რომ თავისუფალ რეჟიმში პოლიცაბჭოს ფარგლებში უკვე მოხდეს ამ საკითხის განხილვა და თუ საჭიროა პოზიტიური გადაწყვეტილების მიღება, თუმცა არ არის ერთგვაროვანი პოზიცია, ესეც უნდა აღინიშნოს, იმიტომ რომ საკმაოდ დოკუმენტი საკმაოდ ბევრ კი ბატონო, აი სანამ გადავალთ კიდევ სხვა საკითხებზე, მათ შორის რა თქმა უნდა ერთ-ერთი ყველაზე მთავარია რიგარეშე ვადამდელი არჩევნების თემას, ისე მელიას თემა რომ გავაგრძელოთ, აი სალომე სამადაშვილი წეგანაც ვახსენე, თქვენი ყოფილი თანაპარტიელი ჯერ არ არის, თუმცა ვნახოთ რა მოხდება, ის ამბობს მისთვის მაგალითად ალოგიკური აღმოჩნდა აი ეს პოზიცია რომ ჯერ გამოვიდეს ნიკა მელია და შემდეგ მოვაწერხელს, მაშინ როცა პარლამენტში მისვლა მათ შორის შეიძლება გულისხმობდეს მელიას გამოსვლას ამნისტიაზე. საუბრობთ თქვენ რა თქვით ამაზე? Ну, რატო არის ალოგიკური? Просто ლოგიკური იქნებოდა რომ როდესაც შენი პარტიის თავმჯდომარე დაკავებული არის და უკანონოდ არის დაკავებული და შენ თვალით შემსწრე ხარ იმ უკანონო დაკავებისა და ამ პროცესის მონაწილე ხარ, ლოგიკურიც იქნებოდა სწორედაც რომ ჯერ შენი პარტიის თავმჯდომარის რომელმაც უნდა მოაწეროს ხელი არა შენ როგორც პარტიის წარგზავნილმა მოლაპარაკების პროცესში, არამედ პარტიის თავმჯდომარე იყო უფლებამოსილი მოაწერა პარტიის სახელით ხელი ამ დოკუმენტზე, ჯერ მისი განთავისუფლება მოგეთხოვა და შემდგომ დაგეფიქსირებინა ეს პოზიცია. ლოგიკურია ის იქნებოდა, მაგრამ მოდით ახლა ნუ გამსჯით, ყველა ადამიანს თავისი ასე ვთქვათ პასუხისგებლობა აქვს, ასე ვთქვათ თავის მოქმედებებზე ბუნებრივი არ ვეთანხმები იმ აგორებულ კამპანიას და პირად შეგმინდა და ამაზე მეკითხა ზოგიერთმა ლიდერმა, ჩვენი პარტიის ლიდერებმა პისიერი განცხადებები გააკეთეს, მათ შორის Facebook-ზე და ქინა ბოკუჩავა ნახე ხატია და კარი ასევე სხვა წევრებმაც პისიერი, ამიტომ ის სამწუხარო ფაქტი არის, მაგრამ ნუ ამაზე შესაბამისი რეაქცია ჩვენმა ლიდერშიპმაც გააკეთა. ზოგადად როგორი მოქმედა ნაციონალურ მოძრაობაზე აი ამან როდესაც მისი ერთ-ერთი ლიდერი გუშინ აღმოჩნდა პრეზიდენტის სასახლეში და ვინახეთ სხვა პარტიის რა თქმა უნდა პიროვნულად დამთგნველიც არის მიუღებელიც არის მაშინ როდესაც თუმცა ის ამბობს რომ პოლიციაში გათხილებული ყავდა ჩვენ ამ წლების განმავლობაში სამწუხაროდ ასე ვთქვათ მივეჩვიეთ და
ხედავთ რომ ბევრ ადამიანს არ ყოფნის, არც გამბედაობა, არც პასუხისგებლობა, არც ნერვები იმისათვის, რომ ამ ბრძოლაში ბოლომდე ღირსეულად გამოვიდეს. Რამდენიმე წუთის წინ ჩვენ ნახეთ ასევე გრიგოლ ვაშაძის მიერ ხელმოწერა ამ დოკუმენტის, ესეც ბუნებრივია დამთგუნველი შეიძლება იყოს აქტივისტებს, იმ აქტივისტებს, რომელიც ყოველდღიურად იბრძვის იმისათვის, რომ შენ მიიღო მანდატი. Აი საინტერესო, გრიგოლ ვაშაძის ხელმოწერას მათ შორის ჩვენი ბლოკის საერთოდ არ გამოჩენილა საჯარო მანდატები, მაგრამ ბლოკის წევრი სხვა პარტიებისთვის იბრძოდა პირველ ხაზზე, იღებდა შეურაცხყოფას, იღებდა ზეწოლებს, გაუძლო ამ ზეწოლებს, მოვიდა არჩევნებში, ხარი დაგიჭირა და გთხოვს, რომ მისი სიმართლე ბოლომდე შეინახო და რაღაც მოტივების გამო ეს ადამიანები, ასე ვთქვათ, ხალხზე მაღლადგებიან, მიღებულ მანდატზე მაღლადგებიან და თავის პოლიტიკურ მიზნებს ახორციელებენ. ბუნებრივად დამდგუნველია და ამ ადამიანებს თავისი გამოხატვის ფორმა აქვს, თუმცა ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არის ის ფორმა, რომელიც ქალის მიმართ, პოლიტიკოსის მიმართ უნდა გამოიყენონ და ყველას შეიძლება თავშეკავება. კი ბატონო, ბატონო ლევა, როგორ ფიქრობთ, კიდევ შეიძლება გამოჩნდნენ თქვენი სიტგასული სხვა დეპუტატებიც, რომლებიც ხელს მოაწერენ მანამ, სანამ თქვენ მოაწერთ? ვერ არ გამოურიცხავთ და ვერ გამოურიცხავთ, იმიტომ რომ თავად ეს ფორმაც ევროკავშირის ჩვენი პარტნიორების მხრიდან შემოთავაზებული, რომ ცალკე პოლიტიკოსებს მოუწოდებენ ისინი მოწერენ. ცალკე მოუწოდებენ ხელმოწერაზე, ტოვებს სივრცეს მათ შორის ოცნების მხრიდან, სპეცსამსახურების მხრიდან, რომ მოახდინონ ზეწოლა ცალკეულ პარლამენტის წევრზე და ეს ერთგვარად მიუღებელიც არის და ცოტა გაკვირობასაც გამოვხატავთ ჩვენ, რატომ ვაძლევთ ჩვენი პარტნიორები რატომ ვაძლევენ ამ სივრცეს? სწორედ ასეთი მანიპულაციების გამო ცოტა დააგვიანაო ნაციონალურ მოძრაობამ გადაწყვეტილების მიღებაო. ეს დაგვიანება კიდევ აი ამ საფრთხეებსაც ქმნის, ხომ, რომ კიდევ მეტი ადამიანი, ასე ვთქვათ, სხვა გადაწყვეტილება მიიღოს. ამაყები ვიყავით გუშინ, როდესაც უყურებდით ამ ხელმოწერის დოკუმენტს, რომელიც ხელმოწერის დოკუმენტს უფრო გავდა საპანაშვიძე სარიტუალო. თქვენ რო ყოფილიყავით შესაძლოა სხვანაირი სურათი ყოფილიყო? მას აკლდა ყველაზე საპანაშვიძე სარიტუალო წიგნში ჩანაწერში ხელმო წერის გაკეთებას უფრო გავდა, ვინემ რაიმე შეთანხმებას და პოლიტიკური კრიზისის გადაწყვეტას. ბუნებრივია, გუშინდელი ხელმოწერა არ იყო პოლიტიკური კრიზისის გადაწყვეტა, იმიტომ რომ მთავარი, ასე ვთქვათ, აქტორი ოპოზიციაში და მისი ლიდერი დაკავებული არის, პოლიტპატიმრები ყავს სახეზე, პოლიტპატიმრების განთავისუფლებაზე არავინ არ იზრუნა და მხოლოდ ლელო შეიძლება მადლობა მოუხადოთ ბატონ ბადეჯაფარიძე, რომ მას თქვა, რომ არაპირებენ პარლამენტში შესვლას მანამ, სანამ თამარ კორძაიას თამარ კორძაიას ასევე მადლობა, იმიტომ რომ მას იმთავითა განსხვავებული პოზიცია ჰქონდა რესპუბლიკური პარტიის ხელმძღვანელისგან და ფიქრობთ, რომ ეს უფრო მორალური არის ყოველ შემთხვევაში, ის მაინც შეიძლებოდა იმ განცხადების გაკეთება, რაც ლელომ გააკეთა, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ კი მოვაწერეთ ხელი, მაგრამ არ შევდივართ მანამ, სანამ ნიკამელიას გათავისუფლება არ მოხდება. რაც შეეხება თავად დოკუმენტებს, მინდა ვისაუბრო, ბუნებრივია, ეს ერთგვარად კი გაცხადა, რომ ასე ვთქვათ, კრიზისი დასრულდა და შეთანხმება მიღწეული იქნა, მაგრამ თავად ეს დოკუმენტი თავისი შინაარსით, განცობითი ხასიათით საკმაოდ ბევრს ირცევს ტოვებს იმისათვის, რომ კიდევ მომავალი პრობლემები წარმოშვას. იგივე ვთქვათ, ამნისტიასთან მიმართებაში, აი ჩვენ წინარე გამოსველი ამბობდა, რომ ამნისტიის აქტში არ დაუჭერენ მხარს თანამდებობის პირების და პოლიციელების მიერ. ხო, ნუ ბუნებრივია, ჩვენ ეგევე შეგვიძლია გავხსნათ ინტერნეტი და ფეისბუქი და ვნახოთ ქართული ოცნების დეპუტაციის განცხადებას, სადაც ისინი ამბობენ, რომ ეს ამნისტია ასევე გაითვალისწინებს პოლიციელების ქმედებებში. კი ბატონ, თუმცა ამაზე სამუშაო სივრცე მაინც შეიძლება ხომ პარლამენტში. ასევე ჟვანიას საკითხი, ასევე არჩევნების საკითხი, ასევე უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები და უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები არის მთავარი პრობლემა. დღეს მართსაჯულებას და აი ამ გამრუდებულ მართსაჯულებას ახორციელებენ სწორედ რაიონებში, სააპელაციოში, უზენაეს სასამართლოში კიდე მეტნაკლებად რაღაცა სტანდარტი უჭირავთ, სამართლებრივ გადაწყვეტილებებს მაინც ღებულობენ და აქ ალბათ თავი კითხვა ის არის, რომ ეს ორი ადამიანი, ნიკამელია და გიორგი რურუა, რომ გამოვა სხვებს რა ეშველებათ, აქ არ არის საუბარი გადაკვეთ ბურდენის დასრულებაზე, ქართულსაც რომ გაგზავნება ის საქმეები, თუმცა კრიზისის დასრულება თუ არა, ალბათ განუხტვის განუხტვად მაინც შეიძლება ეს ქართული ოსების მხრიდან, სადაც ამბობდნენ, რომ ნიკა გვარამია საქმეზეო და ხაზარაძე ბადეჯაფარის საქმეზე არც იფიქროთო რაიმე, ასე ვთქვათ, შემოთავაზებების გაკეთებაო, წინა უკვე დაანონსეს, რომ მათ მიმართ ისინი მკაცრი ღონისძიებების გატარებას აპირებენ. კი ბატონო, ალბათ მნიშვნელოვანია პოლიტიკური კლიმატი როგორ იქნება. ამიტომ ერთის ხრივ კი ეს ხელმოწერა, ამ ხელმოწერამ შეიძლება შექმნას რაღაცა ნოყიერი ატმოსფერო იმისათვის, რომ რა გარკვეული შეთანხმებები და დათმობები იქნეს მიღწეული და შემდგომი სივრცე დარჩეს იგივე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, რომ მათ ზეწოლა მოახდინონ იგივე არჩევნებში.
რეგიონებთან დაკავშირებით, სასამართლოსთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, თუმცა ბუნებრივია ეს ერთი ხელმოწერა ვერაფერს ვერ გადაწყვეტავს თუ პროცესი განგზობადი არ იქნება, ყველა მხარე ჩართული არ იქნება. კი ბატონო, არჩევნებს რაც შეეხება, მიხეილ სააკაშვილმა რეფერენდუმი ახსენა და როგორც ჩანს მას სურს და არამხოლოდ მას, რომ რაღაც რეფერენდუმა წარმოაჩინოს თვითმმართველობის არჩევნები, რომელიც შესაძლოა იქცეს საფუძვლად ვადანდელი არჩევნების. Თქვენი პირად პოზიცია როგორია, მაინტერესებს ამაზე, რამდენად არის ეს შესაძლებელი? Bunebrivia, bunebrivia. Ჩვენ გაერთიანებული ოპოზიცია, მთლიანი ოპოზიციური სპექტრი, სწორედ ითხოვდა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ასკვა დანიშნას, შემდგომი ნაბიჯი იყო პლებისციტით, ანუ ხალხის მიერ გადაწყვეტა, მაგდა ამ თავარი მოთხოვნების დაკმაყოფილება ვერ შეძლეს ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, ნუ გასაგებია, რომ მეორე მხარე ამ მხრივ სიხისტით გამოირჩეოდა, ამიტომ ეს შემოთავაზება არის ის, რაც არის. Შეიძლებოდა ყოფილიყო 48%, 45%, მაგრამ თავად ფაქტი, რომ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების ხსენებაც რომ არ უნდა და ქართულ ოცნებას და უკვე შეთანხმება მიწეული არის, რომ ქართულ ხალხს უკვე შეუძლია თვითმმართველობის არჩევნები მართლა რეფერენდუმად აქციოს და უკვე, ასე ვთქვათ, თავისი გადაწყვეტილებით უზრუნველყოს აქ შემოდგომასვე თვითმმართველობის არჩევნებზე ჩამოაშორეს ქართული ოცნება ხელისუფლებას და დანიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, ეს ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, რომ მნიშვნელოვანი მიღწევა ჩაითვალოს ამ ეტაპზე, თორე ბუნებრივია ჩვენ კოლეგებს ოპოზიციიდან უფრო მეტი სიმტკიცე რომ გამოეჩინათ. თორე ნერვების თამაში იყო. ხო, ნერვების თამაში იყო და უბრალოდ ბევრმა ვერ გაუძლო და შემოთავაზებულს დათანხმდა. კიდე უფრო მეტი სიმტკიცე რომ გამოგვეჩინა, ბუნებრივია დღეს ჩვენ მივიღებდით მინიმუმ პლებისციტს. კი ბატონო, და ძალიან მოკლე კითხვა ბოლოსში, მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლაზე, როგორ ფიქრობთ, ჩამოვა? Pentru că nu am găsit mai nimic când. Cine cine conda chartul poliției jos mi marta, mas ez gada scotele ba mihe buliax, ne bismir pasat, xirat dico xome, chamus plaze gans xade ba bi magram politicuri gundis cevre bi cuen qaval tuis, set cuat vazlevdit, orceva simtoro ariko is garemo, is scarda cera iseti, romelit isu sabtu ba sunu qaval, magram amshen tuashi mas atsad gada scotele iax, piradat. Ასე ვთქვათ, ჩამოვიდეს და ბუნებრივია ეს ჩვენთვის კიდევ უფრო მეტი პასუხისგებლობა არის, მათ შორის აი ამ უახლოეს დღეებში მისაღებ გადაწყვეტილებებთან მიმართებაში და მთელი წინასაარჩევნო კამპანიის განმავლობაში ეს ჩვენთვის მთავარი და უთავრესი პასუხისგებლობაა. დიდი მადლობა, ბატონო ლევან.